გაწოდებულ შავ სიაში მოხვედრილი 600,000-ზე მეტი მოქალაქეს დაახლოებით 1,000,000,000-ზე მეტი ლარის საბანკო დავალიანება გაუნულდება. ეს განცხადება დღეს ინიციატივა დღევანდელ ბრიფინგზე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ წარადგინა. რას ითვალისწინებს კონკრეტულად ეს წინადადება, რამდენად რეალურია ის, რა ტიპის ვალები გავნულდებათ მოქალაქეებს და რატომ და რატომ მანდამაინც ახლა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის წინ ჭარბვალიანობის ჭაობში ჩაძირული ქვეყნის ესე ვთქვათ ოპტიმიストური განაცხადი გაკეთა. ამის შესახებ უფრო დეტალურად ჩვენი სტუმარი გვესაუბრება. ბატონო ზაზა აბაშიძე, ფლანგვის დირექტორის დამფუძნებელი, ყავს თანადამფუძნებელი ხაზე, რომელსაც მივესალმებით. მოგესალმებით ბატონო ზაზა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად და დაგვიწყეთ. საღამშვიდობისა, გამარჯობა. დიახ, საუბარი რომ დავიწყოთ ზოგადად პრემიერ-მინისტრის განცხადებით, რაც დღეს გააკეთა დილის 11 საათზე, მას ქონდა ბრიფინგი. რას გულისხმობს ზოგადად დღეს ბრიფინგზე გაჟღერებული პრემიერის ინიციატივა, რომ აუხსნათ მაყურებელს? რეალურად ამ განცხადებას პრინციპში ორი განზომილება აქვს, ერთი თუ რაც პოლიტიკურ ნაწილს გამოვიცხოვთ და ორი წუთი დავივიწყებთ იმას, თუ არჩევნები არის და ძენ მეორე ტური არის, რაღაცას მართლაც შეიძლება მოეჩვენოს, რომ რაღაც ანუ რაღაც კეთილშობილი ნაბიჯთან გვაქვს საქმე პრინციპში და ნუ ავტომატს არა ხოლმე თუ 600,000 ადამიანს ამ პრობლემურ შესხებზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და პრინციპში უფრო წვრილად შეგვიძლია მერე ვისაუბროთ რას ეხება და როგორ ეხება ეს ამბავი, შეიძლება მოეჩვენოს ეს მართლაც წინ გადადგმულ ნაბიჯად, თუმცა თუ კი შევხედავთ ზოგადად გარემოებებს თუ შევხედავთ და შემდეგ ისევ გავიხსენებთ იმას, რომ არჩ მეორე ტური არის წინ, რეალურად მთავრობამ სახელმწიფო გუნდმა განიცადა პირველ ტურში პრინციპში მარცხი თუ არა მარცხთან დაახლოებული, რაც შედეგი ყველაფერი თავის ადგილზე დადგება. ანუ ჩვენ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღევანდელი პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებული ამ გადაწყვეტილებით, რომელსაც შემდეგ მთავრობის წევრებიც გამოეხმაურდნენ, საქმე გვაქვს მეორე ტურისთვის ამომრჩევლების მობილიზაციასთან და პრინციპში შეგვიძლია ირიბო ვთქვათ, რომ ეს არის ამომრჩევლების მოსყიდვა. დიახ, ბატონო ზაზა, საინტერესოა ჩვენ უშუალოდ თქვენაც თქვით, დავიწყოთ საუბარი იმ შესახებ, თვითონ ეს კონკრეტული განცხადება რას გულისხმობს? აი, რა ტიპის ვალი გაუნულდება მოქალაქეებს, რა რაოდენობის, როდის და რიცხვები კონკრეტული თუ არის ცნობილი, რომ გავასწრებთ? 600,000 ადამიანი იყო თავიდან და 1,000,000,000 იყო ნათქვამი, თუმცა ამან არ უნდა მოგვატყუოს. 1,000,000,000 არის ზოგადად პორტფელი, აი ამ ვალების ჯამური რაოდენობა, ასე რომ ვთქვა. თუმცა სინამდვილეში ეს პრაქტიკაში სხვანაირად ხდება, ჯერ გადავიდეთ ვის გაუნულდება ხო ეს ვალები. ამაზე ცხადია, მეტი სიცხადე არის საჭირო, იმიტომ რომ თავობა მეტი უნდა საუბრობს, არ ვიცით ჯერ ზუსტად რას გულისხმობენ, თუმცა ივანე მაჭავარიანის განცხადება მოვისმინე და ის ამბობს, რომ ამ შემთხვევაში ვინც ვერ იხდიდა ამ ვალებს და ერთ-ერთი მთავარი პარამეტრი არის ის, რომ უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში ვინმე საპროცენტო განაკვეთი თუ ერთხელ მაინც არ გადახდილი, ნიშნავს, რომ ამ პროგრამაში ვეღარ მოხდება. ასევე ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმი იყო ის, რომ ანუ უბრალოდ კონკრეტულად ვთქვა, თუ ერთხელ მაინც აქვს გადახდილი თანხა, ანუ ის ვერ მოხდება ვერანაირად. თქვენ ერთხელ მაინც სადეთ, რომ დაგეფარა თქვენი ვალი და სადეთ რა გადაიხდა ხადეთ საპროცენტო ნაწილი, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ამ პროგრამით ვერ ისარგებლებთ. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პირობა, რაც მეტნაკლებად დეტალური მიმართულება იყო და იშვიათი ნაწილი იყო, რაც დღეს გავიგეთ ჩინოვნიკებისგან. მეორე ასევე ნაწილი გავხდათ ის, რომ ეს ეხება 2000 ვალი თუ არის სესხის ფუძე, ასე ვთქვათ. შესაბამისად, აი ეს ორი ძირითადი ბარიერი და ეს ორი ძირითადი დეტალი იყო, რაც გავიგეთ აი ამ პროგრამიდან. მესამე ერთი საინტერესო არის კიდევ ერთი დეტალი, შეიძლება ფორმებს არა აქვს დიდი მნიშვნელობა და ამ შინაარს უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება, თუმცა რეალურად თუ კი შევხედოთ გაფორმებას ხო აი ამ პროცესის, ეს არის, რომ ერთმა კერძო ინსტიტუტმა ამ შემთხვევაში ფორმა ქართულ სხვა კერძო ინსტიტუტებისგან შეიძინა ეს პორტფოლიო, პრობლემური პორტფოლიო, ანუ აი ამასთან დაკავშირებით ისე ნორმალურ გარემოში და რაღაც ცივილიზებულ ქვეყანაში რაშუაში არის აი რა ქვია თავრობის ესეთი რაღაც ჯერ პრემიერ-მინისტრის მიერ დაანონსებული ეს ბრიფინგი, მერე ეს ჩინოვნიკები ჩინოვნიკებზე რომ ამბობენ, მიყოლებით რომ ამბობენ და საუბრობენ ამ პროგრამაზე, მოკლედ იდეაში ეს კიდევ ერთხელ გავგვანახებს ხო იმას, რომ ეს არის აბსოლუტურად პოლიტიკური. დიახ, ბატონო ზაზა, ერთ განცხადებას წავიკითხავთ თქვენ, რასაც ამბობთ. პრემიერის თქმით მიმდინარეობდა ხანგრძლივი და რთული მოლაპარაკებები როგორც საბანკო, ასევე არასაბანკო სექტორთან და მათმა უდიდესმა ნაწილმა, მათ შორის სესხების აუღებმა ბიუროებმა გამოიჩინეს სოციალური პასუხისმგებლობა. აი როგორ შეიძლება აუხსნათ დაახლოებით კომპანიის მხრიდან 1,000,000,000 ლარის ოდენობის სოციალური პასუხისმგებლობა? აი რასთან გვაქვს საქმე? ეს არ არის 1,000,000,000 ლარის სოციალური პასუხისმგებლობა, თუ კი ციფრებს ჩავხედავთ, ანუ პრაქტიკაში ხდება ესე, გავსი ვალები ესეთი, ანუ
უიმედოვალები, ასე რომ ვთქვა, პრინციპში იყიდება და გადის 20%-ში სინამდვილეშიაც მისი ღირებულება. პირობითად 1000 ლარი თუ არის, რაც ან ისე რომ ვთქვა, მარტივად სინამდვილეში მის შემდეგ ამ სტატუსიდან გამდინარე იგიღის 200 ლარი. ანუ რეალურად მილიარდ ნახევრის ინვესტიციას სხვისივალების აღებაში არავინ არ აკეთებს და გარდა ამისა თავად ნიკოლოზ ჩხეტიანმა ქართულ ბანკის დირექტორმა განაცხადა რომ ისინი 100 მილიონის ლარის მობილიზებას აპირებენ ამ მიმართულებით. ამ ეტაპისთვის იყო ესეთი განცხადება რომ ამ ეტაპისთვის არის 100 მილიონი ლარი გამოყოფილი. ხო და იქით აწლისთვის შეიძლებათ არანაირი დაანგარიშება არსებობს. ანუ იქნება თუ არა ეგეც არ ვიცი. და იმას ნიშნავს თუ კი ეხლა უცბად გადავთვლით გამოდის რომ მილიარდ დაახლოებით 7% არის როგორ ღირებულების 100 მილიონი რეალურად ეს მილიარდ ნახევრის რაღაცა ჩადება და მთელი ვალების წარმოება კარგად ასევე ჩემი აზრით წინასწარ დაგეგმილი და კარგად შეფუთული სვლა არის რაც ასე ბანანზა თქვენ ახსენეთ ესეთი ფრაზა რომ მაგალითად სესხები რომელიც არ უიმედო ზოგადად ღირს ძალიან იაფი ან ზოგადად საერთოდ არ იყიდება აი მაგათ აქვს ბანკს ესეთი პროგრამა, ესეც უიმედოვალი ქვია და 7 წელიწადში საერთოდ ხანდაზმულობა ხდება ამ სესხის და საერთოდ ხდება ჩამოწერა. აი რატომ დასჭირდა თქვენი აზრით სახელმწიფოს ისედაც რომ შეძლო თუნდაც მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ამ სესხის ჩამოწერა, როდესაც 7 წლიანი ვადა გავიდოდა, ესე თუ არ ხდები 7 წელია თუ ზუსტად მახსოვს. ამ შემთხვევაში ხო ანუ ამ მიზეზი პრინციპში იგივეა, რადგან თავიდან აღნიშნეთ და პრინციპში ბავშვის გარდა ხო ყველა ხდება, ეხლა რომ ამის მიზეზი ზოგადად ამ პროგრამის გამოცხადების არის წინასაარჩევნო მობილიზება და თუ მოდი ეს ნაბიჯიც აღვიქვათ მთლიანად აი ამ პირველი ტურიდან მეორე ტურამდე არსებულ ფრაგმენტში, რაც მოხდა ხო? შეგახსენებთ, რომ სოციალურად დაუცველებს იქ ესდებათ შემწეობა, იქ ფარცხალაძე დაიჭირეს და 5000 ლარიანი გირა გამოუწერეს, იქ 16 წლამდე სოციალურად დაუცველებს 10 ლარიანი დახმარების თაგერთ 50 ლარიან დახმარებას მიიღებენ. ზოგადად აი ამ კონტექსში თუ გამიხილავთ, ასწადი ამ კონტექსში უნდა გამიხილოთ, ხო? იქ მასშტაბებში და დირექტორებს ხელფასი გაიზრდებათ 2019 წლიდან. ყველაფერი ეს სიახლეები დაანონსდა უკანასკნელი 1 კვირის 10 დღის განმავლობაში. ანუ ცხადია, რომ ამის მიზეზი და ამ მათ შორის აი ამ ვადა გადასული და უიმედო ვალების ჩამოწერის მიზეზი არის ის, რომ ამან ელექტორატზე მოახდინოს ზეგავლენა და ცხადია მთავრობა და ნუ კიდე ერთი ახლა მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ზემოდან და ზოგადად ფურცლებზე ესე არიწეროს, ნუ პრაქტიკაში ყველამ კარგად ვიცით ხო, რომ ქართული ბანკი შეგვიძლია ჩვენ ვიგულისხმოთ დღევანდელ გარემოებებში, რაც ხელისუფლების ერთ-ერთი მიმართულება და ინსტრუმენტია. ხო, ეს რა განკერძოებული ორგანიზაცია არ არის, რომელიც ავტონომიურად მუშაობს. ბატონზა, საინტერესოა კიდე რაიც თაი ესეთი ვითარება, რომ განვიხილოთ, როგორც ვიდოდესაც პრემიერ-მინისტრი მსგავსი ტიპის განცხადებას აქვეყნებს, რომ ადამიანებს, რომელსაც აქვს მსგავსი ტიპის ვალი, გაუნულდებათ ერთ დღეს. ეს პრეცედენტი, რა პრეცედენტს ქვია, საით წარმოგდგენთ ვითარება, როდესაც არიან კეთილსინდისიერი გადამხდელები, რომლებიც საკუთარ აღებულ ვალს პატიოსნად იხდიან და ასე შემდეგ და თუმცა გამოჩნდა ადამიანი, ასე ვთქვათ, კონკრეტული კომპანია, რომელიც უცებ იმ ადამიანს, რომლებიც არ იხდიან ან ვერ იხდიან. აი რა მესიჯის ხო წახალისებს ეს მსგავს დამოკიდებულებას, რომ ადამიანებმა აღებული ვალდებულებები უკვე დაივიწყონ, საერთოდ არ გადაიხადონ, თუნდაც გამოჩნდა ის ადამიანი, რომლებიც ისევ კიდევ აიღებენ ამ ვალებს იმედით, რომ ვიღაც გადაუხდეს. რამდენად სწორი აქცენტი არის, ეს არის ერთ-ერთი მიმართულება, რაზეც გამოგვჩა ყველას ამაზე საუბარი, ძალიან ცუდი ტონუსის მიმსემიდან აბიჯი არის, გამოდის რომ ხა მართლაც ალბათ მეც თქვენს და ბევრი იხთის ვალს, რა ვიცი, თავის ხელფასის საკმაოდ დიდი ნაწილი მიდის ბევრს და თავად სახელმწიფო აძლევს ბიძგს 600-1000 ადამიანზე ხო საუბარია, მოდის ანუ რაღაც უცფად ჯადოსნური ჯოხი დაიკრება და აქედან ჩამოეწერება და ახლობეთ წელიწად ნახევარში საპარლამენტო არჩევნები მოდის, რომელიც უფრო მეტი საბრძოლველია ქართულ ოცნებას შესაბამისად. კი, მაგალითად იპოთეკურ სესხებსაც მიადგნენ შესაძლებელი. საინტერესო არის ამ ტემპით მართლა შეიძლება რომ დაჭირდეთ და გადავიდნენ ნამდვილად არ გამიკვირდა, როგორც ეს მართლა ძალიან ცუდი ტონის მიმცემია და გარდა ამისა ზოგადად თუ უფრო გლობალურად შევხედავთ ხო და თუ გავიხსენებთ იმას, რომ ჩვენ სულ 30 წლის წინ საბჭოთა კავშირის ნაწილი ვიყავით და ადამიანების მიმართება სახელმწიფოს მიმართ ჯერ კიდევ ძალიან რუდე არის, ხო? ბევრს გონია, რომ სახელმწიფომ რაღაც ფაბრიკები უნდა გახსნას და ბევრს გონია, რომ სახელმწიფომ უნდა, ავი, მოვიდეს და სახლი გაგვირემონტოს, ან რაღაც გავსვლის სხვა საქმიანობები ჩაიდნას და აი ამ, ასე ვთქვათ, ისტორიის საფუძველზე რომ კიდე აი ესე უცბად შემოხდება სახელმწიფო და ვიღაცებს ვალებს უხდის, ხო? ეს არის კიდე რაღაც ამ მეტნაკლებად დაიწყებული რუდე აი არის. ბატონზა ასევე საგ
გულისხმობა ის ფაქტიც, რომ დღეს პრემიერის განცხადებაში იყო ესეთ ფრაზა, რომ ეს ყველაფერი დაიწყება 3 დეკემბრიდან და დასრულდება 31 დეკემბერს. საინტერესოა, ხომ არ იყო ეს მინიშნება იმაზე, რომ თუ არჩევნებს ვერ მოვიგებთ, ეს ყველაფერი არ განხორციელდება პრაქტიკაში, იმიტომ რომ არჩევნები არის 28 ნოემბერს და შესაბამისად ალბათ 5 დღეში ხმების დათვლაც საბოლოო დღეში მოხდება და შედეგით გვეცოდინება. თქვენი აზრით, ხომ არ აქვს ამ ყველაფერს საფრთხე იმის, რომ არჩევნებში დამარცხების შემთხვევაში ეს ყველაფერი დარჩება, როგორც იაფიფული იყო, ისე დაპირება. სიმართლე როგითხრათ, აი რაღაც ამაზე სპეკულაციებს ვერიდები, თუმცა არ გამიკვირდება ეს რო იყოს, რომ რაღაც მართლაც ამ პოლიტიკური ჯგუფისგან ხო ხა არც გადაკიდებული ვარ და არც რაღაცა პოლიტიკური ქვენაგზნობები მომძრაობს, რომ ორ წამში ერთხელ ამას ვიმეორებ, თუმცა პრაქტიკა და 4 წლის წინანდელი და 5 წლის წინანდელი პრაქტიკაა ხო, რომ დაპირდნენ და სხვათაშორის ნაციონალ მოძრაობასაც იგივე პროგრამა ჰქონდა, ჩვენ ნახეთ გრიგოლ ვაშაძის დაპირებას, სადაც ის ამბობს, რომ ანალოგიურად ჭარბვალიანობა სჭირდება. ანუ განსხვავება პოლიტიკური ძალებს შორის დაპირებებში, ეს უბრალოდ ხელისუფლებაშია, მეორე ლამუმს ხელისუფლებაში. აი წინა თემას დავამთავრებ, მე მინდა შევახსენო ხო ჩვენ მაყურებელს, რომ ბიძინა ივანიშვილმა სხვათაშორის კახეთისთვის გადარეცხული 80 მილიონი იყო, ის დაიბრუნა პირველი, რაც პრემიერ-მინისტრი გახდა 2012 წლის ბოლოს. ანუ კარგად გვახსოვს აი ამ გავსი თემები შემდეგ როგორ მთავრდება და ხა რაც შეეხება გრიგოლ ვაშაძეს, ვთქვათ ტრაგედია არის, როდესაც ქვეყნის ორი მთავარი ძალა აი ეპაექრება ერთმანეთს მსგავსი სისულელეებით, მსგავსი რაც პოპულიზმის არნახული ზედაზღვრით და ორივე ცდილობს, რომ ერთი ვალებს გვაწევს, მეორე სხვათაშორის ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენლებმა თქვეს, რომ იპოთეკურ ვალებსაც მიადგებიან და არ ვიცი ალბათ ბოლოს უკვე ნისიების ვალებამდე ჩავა რომელიმე პოლიტიკური მინიმარკეტებში ვისაც რამე აქვს, მართლა არ გამიკვირდება და ზოგადად ხა ამ პოლიტიკურ კონტექსტში ეს არის ჩვენი ქვეყნის მართლა პრობლემა არის, რომ აი ეს ორი რადიკალური პოლუსი ამაშიც აი სხვათაშორის ხშირად ამბობენ, რომ ამ ორძალას უკვე რაღაც ბევრი საერთო ელემენტი შეემჩნევა, მათ შორის მას შემდეგ რაც ოცნებას უკვე მეორე ფაზაში გადავიდა მართლობის, ანუ ესეც ერთ-ერთი ის არის, ხო? იდეების მოპარვაში ადანაშაულებენ ეს ფაზას. საინტერესოა კიდევ თქვენ თქვით, რომ ეს ახლა რაზე ჩვენ საუბრობთ, არის ერთ ბრიფინგზე კონკრეტული გავრცელებული ინფორმაცია და თქვენც თქვით, რომ ჯერ კონკრეტული დეტალები, უფრო მეტი დეტალიზაცია საჭირო, ასე ვსაუბრობთ. ჯიჯი, საინტერესოა ითქვა ისიც, რომ აუცილებელია პროკურატურამაც დაიწყოს ამ საქმეზე მოკვლევა, თუ იქნება ის ნიშნები, რომ წინასაარჩევნოდ აგიტაციის კუთხით, კონკრეტული ჯარიმის დაკისრების კუთხით, ან თუ მაგალითად ერთ ადამიანზე 100 ლარზე მეტი სარგებლის მიღებას დაფიქსირდება, ეს უკვე სისხლის სამართლის დანაშაულობათაც გატარდეს. აი ამ თუ დადგება ეს ვითარება, რა შედეგი შეიძლება მივიღოთ? Ну нормалურ ქვეყანაში ჯერ ესეთი რაღაც არ მოხდებოდა და მე თუ მოხდებოდა ცხადია პროკურატურას დაინტერესდებოდა, დღეს არასამთავრობო ორგანიზაციების განცხადებები უნახე ამ თემასთან დაკავშირებით და სწორი არის ხო რეაგირება მართლაც უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ ხა ესეთი არნახული მოსყიდომა ელექტორატის მართლა საქართველოსიც კი ძნელად გასახსენებელია, მიუხედავად იმისა რომ ყოველ მაციურებს და რას აღარ პირდებიან მართლა, მაგრამ ну აი ხა ამაზე წესით უნდა დაიწყოს ნორმალურ ქვეყანაში, როგორც უკვე გითხარით მოკლედ, თუმცა ხა არა ამ იმართულებით მე არაფრის იმედი არ მაქვს და ცხადია ვიც გადავხედოთ ხა წარსულის პრაქტიკებს, მათ შორის ნებისმიერი ხელისუფლების პირობებში შეგვიძლია თქვა რომ ასე იყო, მაგრამ თუმცა ამ შემთხვევაში ქართულოს ნებაზე რომ ვისაუბროთ, დარწმუნებით შემიძლია თქვა რომ პროკურატურა საქმეს არცთვის არც აღძრავს და თუ აღძრა ეს იქნება რაღაც მორიგი აღძრული საქმე, რომელიც წლებით იწელება და არც არაფერი შედეგი არ მოყვება, ამიტომ მე არ მჯერა რომ რაიმე სამართლებრივი შედეგი მოყვება ამას და ვინმე დაიშება, მთელი ელიტა არის ჩართული ბიძინა ივანიშვილი დაწყებული ქართულ ბანკის ბაქი კარის და გამოტავით თორებული ამ იმაში მოსყიდვაში 600,000 ადამიანის და მეტის და ხრაზე არის საუბარი. ჩვენ ახსენეთ რომ მოსყიდვაში არის ძალიან ბევრი ადამიანი ჩართული, აქვე ჩდება ალბათ ლოგიკური კითხვა, რა უნდა დაუპირისპიროს ოპოზიციამ, როდესაც მსგავსი ბერკეტები აქვს სახელმწიფოს. ხედავთ რომ თქვენ ახსენეთ რომ 50 ლარიანი დანამატი მარტოხელო ბავშვებს და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან ბევრი სიკეთე დაანონსა ხელისუფლებამ. რა შეიძლება დაუპირისპიროს ამ დროს ოპოზიციამ, რა შეიძლება იყოს ის გადამწყვეტი, რამაც შეიძლება შედეგი იქონიოს არჩევნებში? ეს ნაბიჯები საინტერესო გარდამტეხი იქნება თუ არა ამ შემთხვევაში? იქნება გარდამტეხი, ვინ რას მოხაზავს ამ კაბინაში, ამას ჩვენ ვერ ხვდებით, მაგრამ როგორც ხედავთ, ანუ შეგვიძლია პრინციპში ამ არჩევნების ბოლო შედეგები ვთქვათ, ხო, რომ ოპოზიციაზე მთავარი ფლანგი ვინც არის ნაციონალური მოძრაობა უპირისპირებს იგივეს, ანუ ორზე გამრავლებულს, ანუ მე ჩამოგაწერ ორჯერ მეც დაახლოებით ეს არის, არ ვიცი ეს რამდენად გაჭრის, არ გამიკვირდება რომ გაჭრას, იმიტომ რომ ზოგადად ეს ტალღა მოქმედებს ელექტორატზე, თან ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველო არ მინდა აღგულისხმოთ რაიმე დამაკნინებელ მიმართულებას, უბრალოდ ამ უფრო ეკონომიკურად გაჭირებულ ქვეყანაში, სადაც
მოსახლეობას მას და აი ზოგადად თქვენი აზრით ეს ყველაფერი იმოქმედებს პროცენტულ მაჩვენებელზე არჩევნებში? აა არ ვიცი რა თქმა უნდა ეს იმოქმედებს, თუმცა ჩემი ესეთი რაღაცა წინაგრძნობა არის რომ ამას არ ექნება ისეთი ეფექტი როგორიც ეგონათ, იმიტომ რომ მეც აი რას ვაკვირდები დღეს პრინციპში ყველა რაღაცა ვადენებ ხო თვალყურს და არ მგონია რომ ამან ისე გაჭრას როგორც აი ამ აქციის დამგეგმავებს ჰქონდათ თავიდან გათვლილი, თუმცა ცხადი ამას ექნება. ხომ არ ფიქრობთ რომ ეს უფრო გააბრაზებს ამომრჩეველს და გახსენებს იმას რომ 6 წლის განმავლობაში ეს ნაბიჯები შეიძლება უფრო გადადგმული ყოფილიყო? ჩვენ შეგვიძლია მარნეულის მაგალითიც გავიხსენოთ, სადაც 5 კილო კარტოფილზე შეიძლება ხმების ესე გავრცელდა რომ 5 კილო კარტოფილს ურიგებენ ამომრჩეველს. რამე ხომ არ აბრაზებს ეს უფრო ამომრჩეველს ვიდრე რაღაც კეთილ განწყობას ბადებს მათ მიერ? პრინციპში ზოგადად არჩევნების პირომატომა ცხადყო რომ ეს აღარ მოქმედებს იმდენად ამომრჩეველზე, თუმცა აი ახლა ვნახავთ საბოლოო პასუხს ამდენად, იმიტომ რომ ამორკვიდაში რაღაცა რევოლუციური ცვლილებები დაანონს, მე მგონია რომ ზოგადად გაჩნდა ეს პოლიტიკა რომ აი რაღაც მართლა არჩევნების 10 დღით ადრე გაახცენდა მთავრობას რომ ყველაფერი არის მოსაგვარებელი, აქამდე არ ახსოვდა არაფერი და უცბად მოგვარდება. მე ასეთი განცდა მაქვს და ცხადი ამის ზუსტი პროგნოზირება არავის არ შეუძლია, მგონია რომ ეს ამომრჩევლების დიდ ნაწილს გააბარაზებს და შეიძლება უკუ პროცესის რაღაცა დამწყებიც იყოს და კონტრპროდუქტიული. ბატონაძე, ძალიან დიდი მადლობა ამ თემაზე საუბრისთვის, რომ გამონახეთ. ზაზა აბაშიძე, ფლანგვის დედექტორის ერთ-ერთი ანალიტიკოსი გვესაუბრებოდა.